გუშინ დავალება მოგეცით საღამოს. დადგინეთ თუ არა ყველა ვინც იყო ამ ამაზე ვიდეოებში და თუ დააკავეთ. Да, გამოძიება მიმდინარეობს ძალიან ინტენსიურად, ბატონ პრეზიდენტო. ამ ეტაპის უკვე დაგავებულია 10 საჯარო მოხელე, მათ შორის რამდენიმე არის მაღალი თანამდებობის პირი, მათ შორის საჯდასრულების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე, გლდანის მერვე საპროპილის დირექტორი, მისი მოადგილე და სხვა თანამდებობის პირები, რომლებიც სულ რამდენი კაცი გავდივართ ამ ჯგუფში რამდენიმე იყო. უკვე დაგავებული ყავს 10 პიროვნება და მიმდინარეობს მუშაობა დაახლოებით 12 ეჭვმიტანილი არის, რომელზეც ინტენსიურად მუშაობთ, ხა გადავედით ინტენსიურ დაკითხვის რეჟიმზე. Да, ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ მაგალითად საზოგადოებრივი ინტერესი ისედაც მონებრივი ეს ამაზე დანაშაულები იყო, მაქსიმალურად ეფექტურად მივიყვანოთ ბოლომდე გამოძიება. თავი კითხვა რაც მე მაქვს აქ. აქამდე სად იყო პროკურატურა, იმიტომ რომ ის რომ ამხელა ჯგუფი. ამდენი დღე, ამდენი თვე ალბათ. არ ვიცი რა მოტივებით, ანუ მოტივოთ. მათ შორის სრული მანიაკები. Ესე დაუჯდებლად მოქმედებდნენ. ესე დაუჯდებლად ცემდნენ, ამცირებდნენ ხალხს. და მართლა მანიაკალური იმის გარდა მე არ მესმის რა мотиваცია შეიძლება იყოს საერთოდ აი იმ ქმედებებში რაც არის. და ის რომ ჩვენ ამაზე გამოძიება მხოლოდ რამდენიმე კვირის წინ დაიწყეთ. ეს არის ნიშნავს რომ ბევრი გოლი ჩავარდა უბრალოდ რა. იმიტომ რომ ეხლა გავსი რაღაცა ძნელი წარმოსადგენია, ყოველ შეიძლება მოხდეს, მაგრამ ამ მასშტაბით, ამდენი ხანი ნებისმიერ სხვა სახელმწიფო ორგანოში. ესე იგი რეალურად მოხდა სისტემური მარცხი. არა უბრალოდ ეს ჯგუფი. თუნდაც ის ფაქტი ხა თქვენ გუშინ დიდახოთ, რომ არსებული პატიმრებისგან იღებდნენ დავალებას. ბუდიში, მაგრამ ეს რაზე მეტყველებს, რა რა სიტუაციაა ციხეებში. კანონიერ ქურდები ვეღარ მართავენ, სამაგიეროდ რა ხდება შემდეგ. ამიტომ ჩვენი პასუხი უნდა იყოს ბევრად უფრო მასშტაბური, ვიდრე ამ ხალხის დაჭერა. პირველ რიგში. ჩვენ უნდა ამ სისტემას გადავხედოთ მთლიანად. ესა დაგვჭა ბოლო ნაწილობრივ რეფორმირებული სტრუქტურა სახელმწიფო აპარატში. პრობლემა ხო რა იყო, რომ ყველა ორგანო ფუნდამენტურად გამოცვალეთ, პოლიცია, საგადასახადო, საბაჟო, თავდაცვის სამინისტროში სერიოზული ფუნდამენტური ცვლილება მოხდა ბოლო წლების განმავლობაში 2000 რუის შემდეგ. და ეს იყო ერთადერთი, სადაც მიუხედავთ იმისა, რომ კალმახედზე ბევრ რაღაცას შვლიდა, პაემნები შემოიღო, პრობაცია შემოიღო, ეს ბრასლეტები შემოიღო, რაღაცა. თურმე თავარ ადგილზე, თავარ ციხეში, თავარ ცენტრში ხდებოდა ეს მაინც რაც ხდებოდა. ეს ყველაფერი აღმოჩნდა, რომ ყოველთვის გარგრული ნაწილობრივი ცვლილება და თავარი რაღაცა აღმოჩნდა ისეთივე საზიზღარე, როგორც იყო ძველ დროს. ამიტომ ანუ ეს სიტუაცია არის ბევრად უფრო მასშტაბური, ვიდრე ეს პროკურატურის კომპეტენციას ეხება. თლიანად ეს სისტემა არის როგორც არსებობს გასაუქმებელი თელი პენიტენციურ დეპარტამენტი. თლიანად არის სარეორგანიზაციო, თლიანად არის ახლებურად ჩამოსაყალიბებელი. თლიანად არის გადასახალისებელი. ზუსტად ისევე როგორც თქვენ გააკეთეთ პატრულში. ზუსტად ისევე როგორც მოხდა პოლიციაში. მე ნამდვილად არ მიმეჩი პოლიციაში შეიძლება ეხლა დღეს მოხდეს დარღვევები, რა თქმა უნდა და ყველა პოლიციას ნამდვილად ვერ შენ და ვერც ნებისმიერ ჩვენგანი ვერ აგებს პასუხს, მაგრამ სისტემურად იქ ეს შეუძლებელია, სისტემურად. და ყოველ შემთხვევაში ის მაინც იყო წინა წლებში ტელევიზიით არ გვიჩვენებია ჩვენ, რამდენი ვიღაც პოლიციამ რაღაც გადაცემა ჩაიდინა, ჩახვედი რაც გავიგეთ, მოხსენით, დავსაჯეთ, ჩავსვით და სისტემა ამიტომ გაკონტროლდა. აქ როგორ ჩანს ესეთი კარე კონტროლი საერთოდ არ არსებობდა. და ან ძალიან სუსტად არსებობდა. ამიტომ პირადად ჩაიბარე, შეძლებ რომ მთლიანად გადაერთო ამ სისტემაზე. ამაზე ეხლა მე მესმის კარგად
რომ ეს არის რაღაც კომპრომატების ომი, პოლიტიკური, მაგრამ პოლიტიკა ახლა ყველაზე ნაკლებად მაღალებს რა. ის რასაც ჩვენ უყურეთ, ეს ცდება ყველაზე პოლიტიკურ და იმისაცხრებს. ძალიან კარგად ვიცი, რომ ფულიც ტრიალებს, ძალიან კარგად დადგენილია, რომ ეს ყველაფერი მომზადებულია, მაგრამ რა მშობა აქვს, შენ არ უნდა მიცეს ამბავს. Შენ არ უნდა გიპოვონ ესეთი სუსტი წერტილი. Და ვიღაც მანიაკების ხელში არ უნდა ჩაიყოს სისტემა ისე, რომ ადვილად მანიპულირებადი იყოს შიგნიდანაც და გარედანაც. ცუდი ხალხის მიერ. ამიტომ თლიანად გადაერთე ყველა სხვა საკითხები ცოტა ხანი გვერდზე გავდოთ. Და როგორც იყო პოლიციის რეფორმა, ეს ბევრად უფრო პატარა სისტემაა. რთული სისტემაა, მე ნამუშევარი ვარ და ვიცი. მაგრამ გვეგონა რომ ძალიან ბევრი რაღაც შევცვალეთ და შევცვალეთ. მაგრამ მთავარი რაღაცები არ კიდე ეს იყო მთავარი საზიზღრობები კიდე შენ ეთყოფილი. აი როგორც ნულოვანი ტოლერანტულობა გვაქვს ჩვენ და ძანშაულის მიმართ, ეხლა უნდა ვთქვათ, რომ ეს ხალხი ვინც იგზის, იხდის სასჯელს, რა თქმა უნდა, საზოგადოებისთვის პრობლემატური ხალხია, რა თქმა უნდა, იქ არის მძიმე დამნაშავე, იქ არის მკვლელები, იქ არიან გამოუპატიურებლები, იქ არიან ძარცველები და ყველა. კი, ეს ასეა. მაგრამ როგორც ნულოვანი ტოლერანტულობა გვაქვს ამ დანაშაულის მიმართ და იმიტომ საქართველოში აღარ არის დამნაშავეობა პრაქტიკულად ნულზეა დაყვანილი თითქმის. ასე უნდა იყოს ნულოვანი ტოლერანტულობა ადამიანის უფლებების ნებისმიერი დარღვევის მიმართ, იმიტომ რომ ჩვენ ვაშენებთ ცივილიზებულ ადამიანურ ქვეყანას. და არა უბრალოდ რაღაცა იმას რა ქვია. ძალადობაზე აგებულ დისციპლინას. არსებობს ძალიან ბევრი მექანიზმი, რითიც შეიძლება წესრიგის დამყარება თითის დაკარების გარეშე ადამიანზე და არსებობს ბევრი მეთოდი დარწმუნების. ცივილიზებული დემოკრატიული ადამიანის უფლების ფარგლებში. უბრალოდ აქ საქმე ქონდა იმ ადამიანთან, რომელსაც პრაქტიკულად მეგო სიამოვნებდათ იმას, რაც აკეთებდა. ამიტომ დღესვე შედი და მეორე. თლიანად შევიყვანოთ ახლა პატიმრებთან ურთიერთობაში, განსაკუთრებით იმ პრობლემატურ ციხეებში, თლიანად გაწიეთ თანამშრომლები და შეიყვანეთ დროებით პოლიციის პატრული. ეს არის დროებითი ღონისძიება, სანამ იქ მოხდება გადარჩევა, გადახალისება, ტრენინგი, როგორც იყო პოლიციაში თავიდან. შეიყვანეთ პატრულის ჯგუფები. ეს არ არის ბოლომდე პატრულის ფუნქცია, მაგრამ სიტუაცია არის საგანგებო. და ეს არის დროებითი ზომა. მანამ სანამ ყველაფერს სხვანაირად გადავალაგებ, დავალაგებ ფუნდამენტურად გავახლებ ყველაფერს, ყველა შევჩვრთ. ყველაფერი უნდა შეიცვალოს, მარტო ის კი არა, რეჟიმი და რაღაცა. დაწყებული კიდევ ერთხელ რაც ბევრი გაკეთდა, მაგრამ ვიცი, საშხაპეებიდან თეთრეული როგორია, სანიტარული პირობები როგორია. პრობაციის სისტემა გაოფართოვოთ, რომ მაქსიმალურად გაუტვირთოთ ეს ჩვენი ციხეები. და კიდევ ერთი. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დადგინდეს ზუსტად რა მოხდა. ამიტომ კომისია შევქმნათ საპარლამენტო საზოგადოება ჩავთოთ. ომბუდსმენი არ არის თბილისში, როგორც კი ჩამოა, შევხვდები ყველა საპატიმროში დავსვათ ომბუდსმენის წარმოადგენელს. ეს კი არა ხანდახარო შევილის, ყველგან იყოს, იქ იყოს. შტატები დაუმატოთ, ფული დაუმატოთ, მთელი ეს წლები გიორგი ტუღუში ამ სისტემას სულ აპარაკობს. და აკრიტიკებს და როგორ გაიქო ძალიან სამართლიანად აკრიტიკებს. ყველგან გახსნა თავის წარმოადგენლობა. იქ იყოს ეს ხალხი, შეუშვან მონიტორინგის ჯგუფები მუდმივად, როცა უნდათ. და კიდე ახლა როცა ხალხი ნერვიულობს, ახლა 25000 ოჯახია ნერვიულობს, რაც ნახა ტელევიზორში. ვისაც ნაცავი არ ყავს, ისინი გავგიშით, რაც უყურებთ ახლა. წარმოიდგინეთ, როცა ნაცავი ყავს, ხო? რაც არ უნდა ჩაედინა ამ ნაცავს. ამიტომ დღეიდან აი ახლა ამ საათებიდან დაუკავშირით ამას, ვისაც უნდა რიგარეშე პაემა გააკეთეთ სია, დაიწყეთ საპატიმრო, ყველა მიიყვანეთ და აჩვენეთ ეს თავის ნაცეები. ძალიან მნიშვნელოვანია. დაამყარებიათ კონტაქტი, რომ სახსალამათია, რომ არავინ არ ფიზიკურად პრობლემა არ შექმნია. უნდა სისტემა მაქსიმალურად გავხსნათ.
დახურულ სისტემებს მოყვება ესეთი რაღაცა რაც მოხდა. Policia ჩვენ გავხსენით და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ მეორე აუცილებლად არის გადაცდენები და თავს ვერავინ ვერ დადებს რომ არ არის სადღაც, მაგრამ თლიანობაში იმის გამო რომ გახსნილია და იმის გამო რომ საზოგადოება აკონტროლებს და საზოგადოება ჩართულია ესეთი რამე მასშტაბურად იქ არის გამოიწვიული. Ვარ შე როგორ ფიქრობ რა გეგმო? Ავიცი. Ანუ პრეზიდენტო მე დღეიდან ვიღებ პასუხისგებლობას რომ ამ დღიდან თითოეული პატიმრის უსაფრთხოებაზე მე ვიღებ მე ვარ პასუხისგებელი თქვენი და მთელი საზოგადოების განსაკუთრებით ოჯახის წევრებთან მინდა მივმართო და თქვა რომ ამ წუთიდან მე ვიღებ პასუხისგებლობას რომ ამ ადამიანების უფლებები, სამოქალაქო უფლებები, ჰუმანიტარული უფლებები არამარტო ასეთი ტიპის დანაშაული არამედ ნებისმიერი ელემენტარული ეს იქნება სოციალური თუ სხვა უსაფრთხოების საკითხები იქნება მოგვარებული. მე პირადად დავკავდები, უშუალოდ ჩავერთვები. თქვენ გახსოვთ, რომ პოლიციაში იყო წლების განმავლობაში ტრადიცია წამების, ჩვენების გამოძალვის მიზნით ან სხვა ტიპის მიზნებისთვის და ჩვენ ეს ერთხელ და სამუდამოდ შინაგან საქმეთოში პოლიციაში ეს მოვსვეთ და მე გაძლევთ გარანტიას, რომ ძალიან მოკლე ვადაში ეს ორგანო იქ გახდება ისეთი, როგორც ეკადრება დღევანდელ საქართველოს და ამ ორგანოს დობა საზოგადოებაში გაიზრდება, ასეთ რაღაცებს აღარ ექნება ადგილი და ნებისმიერი ოჯახის წევრი, ნებისმიერ საქართველოს მოქალაქე ექნება გარანტია, ექნება დაზღვეული, რომ მათ ოჯახის წევრს, ჩვენი საზოგადოების ნებისმიერ წევრს ასეთი საფრთხე არ შეექმნებათ. მე პირადად დღეიდან დავკავდები და უახლოებს დღეებში, რა თქმა უნდა, ძირეულად სტრუქტურულ ცვლილებას გავაკეთებ და სულ რაღაც რამოდენიმე თვეში ჩამოვაყალიბოთ საღამომდე შევიყვანოთ პატრული. ერთ-ერთი რაც ჯერ ერთი ადამიანური მოპყრობის მიზნით, მეორე ესეთი გავაძლიეროთ ზოე, იმიტომ რომ ჩვენ კარგად ვიცით რა გეგმები იყო და რას უკავშირდებოდა ეს ყველაფერი ზოგადად და რისკერ მიყავდა საქმე ციხეებში. ამიტომ უნდა აღკვეთოთ ასევე ის ტიპის გამოვლენები, ჩვენ აღარა ვარ 91 წელი აქ, რომ გაიხსნა კარებები და საზოგადოების რაც მოვიდა ძალიან კარგად გვახსოვს. ამიტომ მაგრამ კარებები უნდა იყოს გამჭირვალე. გახსნით, ვერ გახსნით. მაგრამ უნდა იყოს ყველასთვის გასაგები, რა ხდება გარეთ და რა ხდება შიგნით. და თითოეულ ადამიანის ბედზე რა ვინ არის პასუხისგებელი, რაც თქვით. და ამავე დროს მე ვიყებ გარანტიას, რომ არ ამარტო უსაფრთხოება ექნება დაცული ციხეში ყოფი ადამიანების, არამედ მთელი საზოგადოების უსაფრთხოებაზე ვიყებ პასუხისგებლობას და ჩვენ არ დაუშვებთ, რომ დაბრუნდეს საქართველოში ძველი დრო. ჩვენ გავაკეთებთ იმას, რომ მოქალაქეები იქნებიან დაცულები უსაფრთხოებაზე და ამავე დროს პატიმრების უფლებები იქნება დაცული. ის უფლებები, რომელიც მათ მინიჭებული აქვთ ჩვენი კონსტიტუცია, ჩვენი კანონით და ჩვენი ვალდებულებაა, რომ ყველა მოქალაქე, ვინც არ უნდა იყოს ის, იყოს დაცული, როგორც საქართველოს ნებისმიერ მოქალაქე, ისე ციხეში მჯდომი ნებისმიერი პატიმარი. რა საჯელსაც არ უნდა იყიდეს ის. მე ვიცი, რომ იმიტომ რომ ხა საზოგადოება ბევრ კითხვაზე პასუხს ითხოვს და სწორია აბსოლუტურად. სულ ნავა მოიცეთ ინფორმაცია, მათ შორის მივცეთ ის ინფორმაცია, რაც ჩვენ ვიცით და რაც ასევე გარკვეულწილად ოპერატიულ მიზნით არ ყოფილა აქამდე გამოქვეყნებული. იმიტომ რომ საქმე რა თქმა უნდა ეს არის წარმოუდგენლად საზღარი ფაქტი, რაც მოხდა. ეს არის დისკრედიტაცია მართლა ყველაფრის, რასაც ჩვენ ვაკეთებთ მთელი ეს წლები. და მართლა თუ კი რამე არის, პირადად ჩემთვის ღალატი არის ეს, რაც ეს არა ადამიანებად ქცეული არსებები ჩადიოდნენ იქადა. რაც ნახეთ. მაგრამ მეორე მხრივ საქართველოს ამის პარალელურად ასევე ბევრი სხვა საფრთხე აქვს. მათ შორის საერთაშორისო ორგანიზებული დანაშაულის მხრიდან. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ესეც უნდა უთხრათ საზოგადოებას, როგორც არის. მათ შორის ის შედეგები, რომელიც თქვენ გაქვთ უცხო ქვეყნის შესაბამის სტრუქტურებთან თანამშრომლობის, რა თქვენ გაქვთ. ყველაფერი ამ დღეებში ყველაფერი გავაცნოთ ასევე საზოგადოებას, როგორც არის. რომ იცოდნენ აქ რა თამაში მიდის საერთოდ. რა ვნებათა ხელვა მიდის ყველაფერი, რაც არსებობს. რისი მცდელობებიც არის და იქნება. ჩვენ ამისი ნაკლებად გვეშინია, მაგრამ ყველაზე მეტად მოულოდნელი ჩემთვის და საზიზღრობა იყო ის, რაც ჩვენ სისტემში შიგნით ხდებოდა. ეს არის დარტყმა, თორე განაჩენ გამოწვევებს, როგორ გავაკეთოთ ჩვენ, ვიცით. მაგრამ მოკლედ პრაქტიკულად ეხა გადაერთეთ რეალ იქით რა. ყველა ყოველდღე შემოწმება, დღე შემოწმება, ღამე შემოწმება
ვინმე სადმე უსამართოდ ხო არ არის კარცერში გადაყვანილი იმ ვინმე სამე რამე დისციპლინარული ღონისძიება ხო არ აქვს უსამართოდ დადებული პოროტად გამოყენება ხო არ აქვს ძალაუფლების ადგილი და პატრულები დღეს საღამომდე პატრულის თანამშრომლები შევიდნენ ციხეებში გაციეთ ეს რისკ ჯგუფი რომელიც იქ არის მე მესმის რომ ერთი ჯგუფი არის ახლა აღმოჩენილი მე ნამდვილად არ გამორიცხავ სხვაგანაც იგივე ხდებოდა თორე ახლა რაც ასე დაუჯდა თუ აქ შეიძლება მოხდარიყო პროვოცირებოდა თუ არა პროვოცირებოდა აქ ბევრი რაღაცა თავის ხდებოდა ნახდათ რაც უყურე ზუსტად ასევე შეიძლება იყოს სხვაგანაც ამიტომ ვერსად ვერ გავრისკა ძირითად საპატიმროებში ყველგან ახლა პატრული სახალხო დამცველი მონიტორინგის ჯგუფები და ნათესაები შეუშვით და აჩვენეთ თავისი ოჯახის წევრები ასევე მინდა მეტი ყურადღება მიაქციო ჯანდაცვის ამაზე ბევრი ვიმუშავე წინა წლებში ეს გავაძლიერეთ ეს ბლოკი მაგრამ მაინც დაუშვებლად მაღალია და ავადმყოფობის დონე სამავადმყოფოებში ამასაც ცალკე მიხედვა უნდა სერიოზული ფულის დახარჯვა და უნდა დავხარჯოთ იმიტომ რომ სანდრასგან ვიცი ძალიან ხშირად დადიოდა ტუბერკულოზი ცოტა გამოვასწორეთ მაგრამ მაინც ძალიან არის მოდებული ჰეპატიტი ძალიან არის მოდებული და ამას უნდა მიხედოთ ეს კიდე ცალკე თემაა მაგრამ მოდი ახლა სასწრაფოდ მიხედოთ პირველ თავარ საკითხებს ყველაფერი უნდა შეიცვალოს როგორც დავპირდით გუშინ ეს ხალხი დაკავებულია ეხლა პირდებით რომ ყველაფერს შევცვლით ისეთივე ტემპით როგორც მოქმედებით ამ პირველ შემთხვევაში რამდენიმე დღეში ეს სისტემა ისე უნდა მუშაობდეს რომ საერთოდ აღარ მინ როგორ იცნოს იმოქმედეთ